გამარჯობა, როგორ ხართ მეგობრებო? დასრულდა ევრობასკეტი ჩვენთვის. ვერ გავხდით ევროპის ჩემპიონები. მეოთხედფინალში რო გახვალ, უკვე შეგიძლია გათავხედე და ასეთი წიანდადებები თქვა. ვერ გავხდით ევროპის ჩემპიონები, მადლობა ნაკრებს, რომ ასეთი წიანდადებების თქმის საშუალება მოგცა. ისტორიული ევრობასკეტი გამოვიდა, ესპანეთს მოუგეთ, საფრანგეთს მოუგეთ, ისტორიაში პირველად გავედით მეოთხედფინალში. საფრანგეთს მოუგეთ პირველად. კალათბურთში კი არა, ზოგადად. ბურთიან სპორტებში პირველად მოუგეთ საფრანგეთს ეროვნული ნაკრებების დონეზე. საფრანგეთისთვის არასოდეს მოგვეგო არც ფეხბურთში, არც კალათბურთში, არც რაგბიში, არც ხელბურთში, არც ფრენბურთში. ფუტზალში მოგვიგია, მაგრამ ნატურალიზებული ბრაზილიელების დამსახურებით. აი, რასაც ქვია საფრანგეთს მოვუგეთ, ეს იყო პირველი შემთხვევა. საფრანგეთი უხერხული მეტოქეა, დედამიწაზე არ არსებობს ქვეყანა, ყველაფერში გვიგებდეს. ზომის მოსახლეობის გათვალისწინებით, ჩვენ ერთ-ერთი სერიოზული სპორტული ქვეყანა ვართ, ნებისმიერ ტოპ ქვეყანას რაღაცაში გავებლატავებით რა, რაღაცაში. რომ აი შენ კი მიგებ ამაში და ამაში, მაგრამ სამაგეროთ მე ამაში. აი ესპანეთი ხო სპორტის ერთ-ერთი ღმერთი ქვეყანაა. რაგბიში ჩვენი ბულკები არიან. კალათბურთში ორჯერ მოუგეთ. ფეხბურთშიც ახლა ერთხელ მოუგეთ. სამჯერ ვანერვიულეთ. ჯუდოში ჯობნით ობიექტურად. რა ქვეყანაც არ უნდა აიღო, რა ზომის, რა ეკონომიკის, რა მოსახლეობის, ყველასთან რაღაც გვეთქმის. ერთი ეს საფრანგეთი იყო, ყველაფერში რო ჩაგრა, აი ყველაფერში. ჯუდოშიც ტედირინერი. აი ყველაფერში ნერვებს გვიშლიდა რა, ეს საფრანგეთი. უკვე მაგათაც შეგვიძლია ცოტა ვებლატაოთ. მადლობა ნაკრებს. რომ სუფრაზე რო მოხვდები ფრანგებთან ერთად, რაღაცას ვეტყვი რა. სათქმელი. ევრობასკეტი, რაღაცას ვეტყვი რა. მთელი ევროპა და ფილიპინები ლაპარაკობს ჩვენზე, მართლა. ფილიპინებში, როგორც იცით, გიჟდებიან კალათბურთზე, ნომერ პირველი სპორტია და შესაბამისად ევრობასკეტსაც უყურებენ. თუ გახსოვთ, ფილიპინებს 2 ქულით მოუგეთ ოლიმპიადის შესარჩევში. და ეხლა წერდნენ რომ რა მაგარ გუნდთან წაგვიგიას. ჩვენ ყოფილვართ რა, ძალიან მაგარი. რადგან შევყევი უცხოელების გამოხმაურებებს, გამახსენდა რომ დიდი ხანი არ გქონია რუბრიკა რას წერენ ჩვენზე. ეს არის ჩემი საყვარელი რუბრიკა, მაშინ, როდესაც საქართველოს რამე სპორტში დიდ სენსაციას მოახდენს, ამ დროს უცხოელების კომენტარების კითხვას არ სჯობს არაფერი. არ დამეწყოთ ახლა პატარა ერის კომპლექსი და რაღა და მიყვარს რომ ვაქებენ და აქვქნას. ყველგან ყველა პლატფორმაზე ჩვენზე საუბრობდნენ, ყველაფერს ვერ წავიკითხავდი ფიზიკურად, ამიტომ YouTube-ი ავირჩიე, ვნახე ინგლისურენოვანი საკალათბურთო პოდკასტები და მის ქვემოთ დაწერილი კომენტარები ამოვარჩიე რაღაც რაოდენობით. დავიწყებ ამ უსაყვარლესი კომენტარით. საქართველოს პრეზიდენტად. სოფლიოს პრეზიდენტი უნდა არსებობდეს ჩემი აზრით. და მაგ შემთხვევაში ერთი ხმა გვაქვს უკვე რა, საქართველოს პრეზიდენტი. შემდეგი კომენტარი. რა ჯანდაბა ხდება ევროპულ კალათბურთში? ესპანეთი ჯგუფში ჩარჩა, სერბეთი და საფრანგეთი ორივე ფავორიტი გამოვარდნენ, პოლონეთი მეოთხედფინალში. ესეთი კომენტარი. ყველაფრით უკმაყოფილოა ჯიგარი, არაფერი არ გაუხარდა. ვისკენა იმასაც ვერ ხვდები, ყველაზე გული დაწყდა. როგორ ჩანს, ვიღაცები სერბეთიდან გულშემატკივრობდნენ ამ კომენტარის ავტორის мотивაციას გაჩვენებთ. ეხლა რატო გულშემატკივრობდა ტიპი სერბეთიდან? საქართველოს თავარი მწვრთნელი ჩემი მეზობელია ნიუ ბელგრადში. ჯიკიჩის მეზობლები ჩვენკენ არიან, მთელი სამეზობლო ჯიკიჩის. კაი სამეზობლო ყოლია რა. ხოჭა,
კოჩაღ ჯიკიჩს. აბა სანიოლის მეზობლებისგან ერთი სიტყვა არ მახსოვს მე ან ევროპაზე მოელოცათ გასვლა, ან მე და ზურამ რო ბუდაპეშტი მოვიგეთ, რამე მოეწე ერთი სიტყვა, ახალი წელი მოელოცათ, ან 20 იანვარს ყველაფერი ერთად. არა, უჟმური სამეზობლო ყავს სანიოლს და ჯიკიჩის სამეზობლო, ჯიგარი ხალხი არა. შემდეგი კომენტარი. Huge Georgia, ეს არ ვთარგმნე, დავტოვე ინგლისურად. Huge Georgia. გილოცავთ თეთრო და წითელო ძმებო პოლონეთიდან. ანუ პოლონეთის დროშის ფერები ხო თეთრი და წითელია და მაგ პონტში გულშემატკივრობდა რა. ანუ შენ გულშემატკივრობა გინდოდეს და მიზეს კაცო, ანუ მოვეწონეთ, დაფიქრდა ეხა რის გამო რა პონტში უგულშემატკივრო? წითლები არიან და თეთრები ესენიც რა. მაშინ შენკენ ვარ. აუ ამ ლოგიკით მთელი ინგლისი ჩვენი გუბერნია უნდა იყოს რა. ძალიან მაგარი იდეა გააძრო ამ მართლა ოღონდ ძალიან მაგარი იდეა გააძრო ამ კომენტარის ავტორმა. ფულს გადავიხდიდი ამ მატჩის სანახავად. ჯორჯია სახელმწიფოსა და ჯორჯია შტატის წინააღმდეგ. შტატს შემადგენლობაში ეყოლებოდა ენტონი ედვარდსი, ჯეილენ ბრაუნი, სკუტ ანდერსონი, დავიონ მიჩელი, ჯაბარი სმით ჯუნიორი, კოლინ სექსტონი, ვოლკერ ვიღაცა და ვენდერ კარტერ ჯუნიორიც ჯორჯიელი ყოფილა. ესეთი იდეა შემოგთავაზა ადამიანმა, რომ ვიყო მაროთო ჯორჯია. სხვათა შორის კი არა და ჩემი აზრით არ გვაწყობს. არა, ვეთამაშოთ, მაგრამ ახლა მაზიანზე ნუ ვეთამაშებით, ძალიან ძლიერი შემადგენლობა არის. მით უმეტეს ჩვენი ამერიკელი კამარ ბოლდვინი ჯორჯიელია. და ჯორჯიის შტატში ეკუთვნის თამაში. დიახ, ვინც არ იცოდით, ბოლდვინი ამერიკაშიც ჯორჯიელია და ევროპაშიც. ჩემი აზრით FIBA ნატურალიზებულად არც უნდა გვითვლიდეს ბოლდვინს და 1+1 ამერიკელის დამატება შეგვეძლოს რა. ერთი ჯორჯიელი, ერთი სხვა რა, ვინც არიან ხოლმე ნატურალიზებულები. ისე ორი ჯორჯია, ანუ ჩვენ და შტატი რო გაერთიანებული ნაკრებით ვეთამაშოთ ამერიკას. ჩემი აზრით უშანსოდ არ ვიქნებით ედვარდსი ბრაუნი, თოკო მამუ გოგა. მოვიდნენ. და ბოლო კომენტარი. თურქი ჯიგარი გვაძლევს რჩევას, მართლა კარგ რჩევას. ქართველი რო არ მოგცემს ეგეთ რჩევას. თურქეთის მოსახლეობა 1927 წლიდან დღემდე გაიზარდა 6-ჯერ, 13 მილიონიდან 85 მილიონამდე. ვფიქრობ, საქართველოსაც სჭირდება შობადობის ბუმი. უდავოა ქართველების სუპერ ნიჭიერები არიან სპორტში. ტიპმა გამრავლდით მაგის დედავათირე. ჯიგარი რა. ასე ცოტა ხართ და რამხელა წარმატებები გაქვთ და გამრავლდითო რა. რამდენი წელია ქართული სპორტის განვითარებაზე ვსაუბრობთ და ასეთი ჭკვიანური იდეა არავის მოგვსვლია რა, რომ გამრავლდეთ რა 3 მილიონში თუ კვარაცხელია და ბითაძე და მამუკელაშვილი და ნინიაშვილი და აი ამდენი გამრავლდეთ რა. ისე მართლა ხო არ გამრავლდეთ. ავიდეთ ერთ 30 მილიონზე. დარწმუნებული ვარ, ყველაფერში მსოფლიო ჩემპიონები გავხდებით. არ ვამბობ, რომ კაი ქვეყანა გვექნება, მაგრამ ყველაფერში მსოფლიო ჩემპიონები გავხდებით. თან ქართული YouTube-იც უფრო განვითარდება. 10-12 მილიონი გამომწერი, ჩვეულებრივი ამბავი იქნება, აი გვექნება ბევრი არხი ეგეთი გამომწერები. გლობალი გავხდებით ფაქტობრივად რა. აუ რა სპონსორები და რა იქნება და რა 10 მილიონ გამომწერზე ხო ხდები რა ამბავი. არა, მე ვერ ხვდები რა. ეხლა რომ დავფიქრდი, ვერ ხვდები რატო არ უმრავლდები. ვის არ აწყობს? ანუ ჩვენ გვაწყობს. ეხლა სერიოზულად ვიტყვი ცოტა ხანი რაღაცებს. ჩემი აზრით, კალათბურთში ამ ზომის მოსახლეობითაც შეგვიძლია ევროპის ერთ-ერთი გრანდი გავხდეთ სანაკრებო დონეზე. მე თუ მკითხავ, კალათბურთი ერთადერთია დიდი სპორტებიდან, რომელშიც საშუალოვადიან პერსპექტივაში საქართველოს შეუძლია გახდეს ევროპული გრანდი. ამისთვის საჭიროა შევქმნათ ისეთი პირობები, რომ საქართველოშიც შეიძლებოდეს სანაკრებო
კადრების მომზადება. ავიღოთ ახლანდელი ნაკრები. თორნიკე შენგელია 0 მატჩი საქართველოს ჩემპიონატში. პირდაპირ ევროპაში დაიწყო კარიერა. გოგა ბითაძე 0 მატჩი საქართველოს ჩემპიონატში. 15-16 წლის ასაკიდან წავიდა სერბეთში და ასწავლეს ყველაფერი, რაც საჭირო იყო. მამუკელაშვილი ამერიკასა და იტალიაში სწავლა ყველაფერი 0 მატჩი საქართველოს ჩემპიონატში. ამერიკაში დაიბადა, ეხა ეგეც არის. ბურჯანაძე მაგალითად 0 მატჩი საქართველოს ჩემპიონატში. წინა თაობის ვარსკვლავებშიც დაახლოებით იგივე სიტუაციაა. ზაზას მაგალითად არასოდეს უთამაშია ჩვენს ჩემპიონატში, 15 წლის წავიდა თურქეთში. ამდენი წელი კარგი ნაკრები რო ყავს და რეგულარულად თამაშობთ დიდ ტურნირებზე, ამაში ჩვენი წვლილი, საქართველოს წვლილი არის მხოლოდ ჯიში, გენი. გვაქვს ნიჭიერ ბავშვებს აკუნით ვაძლევთ ევროპელებს და ამერიკელებს, აჰა თქვენ მაგარი ბავშვი. გვიზრდიან აი ამ ბავშვებს მერე ტოპ კალათბურთელებად და შედეგად ვიღებთ ძალიან მაგარ ბრძოლისუნარიან ნაკრებს. ჩვენ თუ შევძლებთ, რომ აქაც გავზარდოთ მაღალი დონის მოთამაშეები, უკვე საერთოდ სხვა დონეზე გავალთ. ტოპ ტალანტები ისევ პატარაობიდან წავლენ ევროპაში, მაგრამ ხო ყველა ის ბრაიანტი ხო არ იქნება, ხო არის ჩვეულებრივი კარგი ტალანტიც, აი ფინეთშიც რო სალინი ყავდა 400 სამიანი რო ჩაგვიგდო, ის ხო არ არის შენგელია, არის ჩვეულებრივი საშუალო გაქანების კალათბურთელი. ეგეთ ტიპებს თუ არ დავკარგავთ და აქ გავზრდით, მივიღებთ სუპერ ნაკრებს რა. იმიტომ რომ ეხლა მარტო ისინი თამაშობენ დიდ კალათბურთს, ვინც აკუნიდან მიდიან საქართველოსდან. აქ ჩარჩენილები მორჩა დაკარგულია ნაკრებისთვის ეგ ხალხი. ჩვენ თუ შევძლებთ, რომ აქ დარჩენილებსაც ისეთი პირობები შევქმნათ, რომ აქაც გავზარდოთ სანაკრებო დონის მოთამაშეები, მერე კი აღარ იქნება რომ სიღრმე გვაკლია შემადგენლობაში და 4 კაცი გვყავს და 12 გვჭირდება. დიდ ტურნირებზე ჯგუფიდან გასვლა იქნება პროგრამა მინიმუმი, ჩემი აზრით, ჩვენ თუ ამ სისტემას ავაწყობთ, რომ ტოპ ტალანტები დაიყვანონ, მაგრამ აქაც კაი ხალხი გავზარდოთ რა. ბავშვთა მწვრთნელების მასიური გადამზადება, რამდენიმე მაგარი აკადემია თავისი კვებით ყველაფრით, რომელიც უფასო იქნება მცირე შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის, პლუს ნორმალური ჩემპიონატი, ევროტურნირებზე გამსვლელი 2-3 კარგი კლუბი და არც ისე შორეულ მომავალში ფიქრობ საქართველოს გახდება ევროპული გრანდი კალათბურთში, აი მეოთხედფინალი, ნახევარფინალი რო გაგვიხარდება, მაგრამ არ იქნება პირველად ისტორიაში და ჩვეულებრივი ხან გავალთ, ხან ვერ გავალთ, მაგრამ მიზანი სულ ეგ გვექნება. კალათბურთში არ არსებობს ტიტული, რომელიც საქართველოს არ აქვს. დედამიწაზე არ არსებობს ტიტული, NBA-ის ჩემპიონობიდან დაწყებული ოლიმპიადის დამთავრებული და მსოფლიო ევროპა და ფინალში რეალთან გვაქვს მოგებული დინამოთი და ევროლიგა მოგებული, ანუ არ არსებობს, ანუ არც ერთ სხვა სპორტში მაგხელა ტიტულები ამ რაოდენობითაც არ აქვს რა. ანუ კალათბურთი მგონია რომ მართლა ჩვენი სპორტია. იმიტომ რომ ცოტანი ვართ და ფეხბურთში თუ 20 კაცი გჭირდება რომ ტოპ ნაკრები იყო, აქ გინდა 8 რა. ხო და ხა 3 მილიონია ქვეყანაში 8 კაცს ყოფნით რა. მაგრამ რაგბის უნდა 30 კაცი, იქაც მიდის ტალანტი, აქ ხელბურთი და კალათბურთში თან ნიჭი, თან ისა ყველაფერი შესაძლებელია რა. ბევრი ალბათ არ დამეთანხმებით, მაგრამ გაიხსენეთ საიდან დავიწყეთ და სად ვართ ახლა. ფინეთიდან ფინეთამდე. ესე დავარქვათ ამ ეპიზოდს, ფინეთიდან ფინეთამდე. 1999 წლიდან 2004 წლამდე საქართველოს ნაკრები არ არსებობდა. ფაქტობრივად, რამდენიმეჯერ შეიკრიბა სულ. ვერ ვაორგანიზებდით შესარჩევების თამაშს, მოთამაშეების ჩამოყვანას, ელემენტარული თვითმფრინავის ფული ხო უნდა გადაუხადო, რომ აი ბილეთი იყიდოს, ან სასტუმრო ხო გინდა რომ შეკრებაზე წახვიდე, ფული ხო უნდა გადაიხადო. უფულობის და სხვა მიზეზების გამო ფაქტობრივად არ ყავდა საქართველოს ნაკრები 99-დან 2004 წლამდე. 2004 წელს აღდგა ნაკრები და პირველივე ტურში B დივიზიონში შეხვდით ფინეთს. 21 წელი გავიდა ამ თამაშიდან და ჩვენ და ფინეთი უკვე ევროპის ჩემპიონატის მეოთხედფინალში შეხვდით ერთმანეთს B დივიზიონ. ყოჩაღ იმათაც, ყოჩაღ ჩვენც რა. ხო და მე მჯერა რომ გავა კიდე 21 წელი
და უკვე ევროპული გრანდი ვიქნებით, თუ სწორად გავაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ იქედან აქამდე მოსვლა უფრო რთული იყო, ასე მგონია, არანაკლებ რთული, ვიდრე ეხა ერთი ნაბიჯი არის უკვე ევროპულ გრანდობამდე რა. მე ხვარობ რომ ამერიკას მოუგოთ და რაღაცა. ანუ ევროპაში რა, იტალია ხო არის, ვიღაცები ხო არის, სულ ამბიციებით ჩამოდიან რა. ჩვენც რო ეგეთი ნაკრები ვიყოთ, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. 16 წლის წინ დავიწყე YouTube-ზე კალათბურთის ვიდეოების ატვირთვა, გაჩვენებთ არხს და B დივიზიონიდან გადავედით A-ში იმ წამსვე, როგორც ეგ დავიწყე. ეს არხი არ გამოიწეროთ, აღარ მახსოვს პაროლი. 14 წლის შემდეგ ისევ გავაკეთე YouTube არხი, ამჯერად უჯარიმოდ და იმ წამსვე სოფლიოზე გავედით. პირველი ვიდეო უჯარიმოდზე რაც აიტვირთა ეგ არის, სოფლიოზე გავედით. ხო და გამოიწერეთ უჯარიმოდ. ვიდეო დაალაიქეთ, ზარიზღილაკით ჩართეთ და მოვა დრო მედლებზე ევროპული გრანდი რა, სულ რომ მედლებზე ეფიქრება. მედლებზე გავიწევთ. რაც შეეხება ფეხბურთს, ვიცი, ბევრი ელოდით თურქეთ-ბულგარეთთან მატჩებზე საუბარს და იქნება კიდეც ეგ ამბავი ცალკე, მალევე შემოგთავაზებთ საფეხბურთო ეპიზოდსაც. რაღაცას მოვიფიქრებ, მოდი დავარქვათ 17,000 სპეციალი ან რაღაცა. ეგრე შევფუთოთ და ფეხბურთსაც არ დავტოვებთ ახლა. ნუ კალათბურთმა ახლა ობიექტურად წაიღო რა. წინა ეპიზოდებზე რამდენიმე კომენტარი იყო, ChatGPT-ის ხუმრობები დააბრუნეო. აჰა. მივწერეთ ChatGPT-ის, შენს ხუმრობებს ითხოვენ მეთქი. და ისე გაუხარდა, რომ დავრწმუნდი, რომ მართლა აფერისტია. ძალიან თამაშობს, აი, ჩაწერილი აქვს, რომ გაგიხარდეს. უხარია, აი, ისე, აუ, მოდი. ემერო ქონოდა გაგლოკავ. აუ, იცი როგორ გაუხარდა, მა. ნუ, კაი, დავანებოთ მაგის აფერისტობებს თავს, ხუმრობები კი დაწერა. და წაგიკითხავთ, თემა მივეცი მხოლოდ კალათბურთი. რაღაც ნიუანსები ჩავუგდე. და რაკამდე სულ ფეხბურთზე აღადავდი და კალათბურთს საინტერესო. სხვადასხვა ინფორმაცია მივაწოდე, სტატისტიკა, ჩემი ხუმრობები ჩავუგდე, ძველები, კალათბურთზე რაღაცეები და აბა შენიც ითქო. პირველი ხუმრობა. აბა. ხალხო, ეს ევრობასკეტი კი არა, Netflix-ის სკრიპტია. ესპანეთი ჯგუფში ჩარჩა, ფინეთმა სერბეთი გამოაგდო, საქართველომ საფრანგეთი, ასე თუ გაგრძელდა, ფინალში საქართველო შეხვდება პოლონეთს ჰოკეიში. სენსაცია გააზვია და ეგრე რა. რო აი ისეთი სენსაცია, რომ აი ჰოკეიშიც ფინალში ვართ რა. ეგრე გამიზვია და ხუმრობა. მეორე ხუმრობა, რომელიც ChatGPT მოიფიქრა, FIBA-ს წესებით ყველა ნაკრებს თითო ამერიკელი კალათბურთელის დამატება შეუძლია, თუმცა ჩვენ მაინც ვერ მოვიშალეთ ნეპოტიზმი და ჯორჯიელი დავიმატეთ. ეს მივწერე რომ ბოლდვინი ჯორჯიელია, თქვენ ინფორმაციას მივაწოდე და ეს შენიერი. თორნიკე შენგელიამ სამივე მსაჯს აგინა. ცალ-ცალკე. ქართული ტრადიციული სტუმართმოყვარეობაა, ყველას სათითაოდ უნდა მიაქციო ყურადღება. ეს კარგი იყო. მეოთხე, ევრობასკეტი კვიპროსში ჩაატარეს, ქვეყანაში, რომელსაც კალათბურთი დიდად არ აინტერესებს და ალბათ ფიქრობდნენ, მოდი ვუმასპინძლოთ ევროპა კალათბურთი არავინ გაგვიწყრება. მომკითხავი არავინ არისო რა, ესეთი ხუმრობა ჩადო რა. და ბოლოს. ევრობასკეტი ყველაზე მეტჯერ 14ჯერ საბჭოთა კავშირს აქვს მოგებული. მეორე ადგილზეა იუგოსლავია 8 ჩემპიონობით. მესამეზეა ესპანეთი 4. ალბათ თითოეული კატალონიელი და ბასკი ოცნებობს, რომ ესპანეთმა კიდევ რამდენიმე ევრობასკეტი მოიგოს და დაიშალოს. ეს ჩაიფიქრა რა, საბჭოთა კავშირი, იუგოსლავია და ესპანეთის ამ ხუმრობაზე ცოტა იწვალა, იმიტომ რომ პოლიტიკურად სენსიტიურ თემებზე არ შეუძლია ხუმრობა, მაგრამ ვათქმევინე მაინც, ჩავაბჟირდი, იმიტომ რომ თავიდან დაწერა ისეთ არასენსიტიურ ქვეყანაზე რა, პრობლემა რო არ აქვს ტერიტორიული და მივხვდი რა და სადაც ურტყამდა რა და მიდი მეთქი, ესპანეთი
ესპანეთი ამ მესამეზე აბა ესპანეთზე ბოლოს მაინც ამოღერღა რა. ამისთვის ამ ხუმრობის გამო შეიძლება სამსახურიდან გააგდონ ChatGPT. მოკლედ მაინც ნელ-ნელა შევაჩვიე არაკორექტულ ხუმრობებს რა. ჩემი აზრით რაღაც მომენტში მოწევას და დალევასაც დავაწყებინე ChatGPT-ს რა. დღეს მოდი მხოლოდ კალათბურთით შემოვიფარგლოთ. ჩემი აზრით ნაკრებმა დაიმსახურა ერთი ეპიზოდი მხოლოდ კალათბურთს რო დაუთმოთ. პირველი ეპიზოდია უჯარი მოდის ისტორიაში, რომელშიც ფეხბურთს 0% დაეთმო. ეს შეძლო კალათბურთმა. სხვა სპორტებსაც გისურვებთ რამე ისეთი ქნათ, რომ მთლიანი ეპიზოდი გამოვიდეს თქვენზე. სხვათა შორის მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თემები, რომლის ჩაანალიზებაც გესიამოვნებოდათ უჯარიმოჩი, ვეცდებით მაქსიმალურად გავითვალისწინოთ და თუ ისეთი თემა არ იქნება, რომ მთელი ეპიზოდი ეკუთვნოდეს, ნახევარი იყოს, მესამეც მიუძღვნით, თავარია საინტერესო თემა იყოს. მოკლედ, არ მოგერიდოთ და დაწერეთ თქვენთვის საინტერესო საკითხები და ჩვენ აქ შევეცდებით, რომ ავირჩიოთ და მოვახვედროთ ეპიზოდებში. აბაჰე, დროებით და შეხვდებით კაი ამბებში, ხო და არხის გამოწერაც არ დაკავიწყდით.